დუშეთი ეს მმართველი გუნდის დღევანდელი საარჩევნო მარშრუტია. ქართულმა ოცნებამ სამივე რეგიონში მცხეთის, თიანეთის, ყაზბეგისა და დუშეთის მაჟორიტარობის კანდიდატი წარადგინა. ადგილობრივ მოსახლეობას შალვა კერესელიძე, გიორგი გახარიამ და კახა კალაძემ გააცნეს. ლევან მორჩიაშვილი გაგვაცნობს მმართველი გუნდის დღევანდელ საარჩევნო ქრონიკას. დღეს დუშეთი იყო ბოლო ლოკაცია, სადაც მმართველი გუნდის წევრებმა მოსახლეობას მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი შალვა კერესელიძე წარუდგინეს. ცერემონიას პარტიის გენერალური მდივანი კახა კალაძე და პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია გუნდის სხვა ლიდერებთან ერთად ესწრებოდნენ. დუშეთამდე კი კერესელიძე სტეფან წმინდისა და თიანეთის მოსახლეობას წარუდგინეს. ხელისუფლების წარმომადგენლებმა მცხეთა თიანეთის რეგიონის საჭიროებებსა და გამოწვევებზე, ასევე უკვე განხორციელებულ და დაგეგმილ პროექტებზე ისაუბრეს ინფრასტრუქტურული და სოციალური მიმართულებები. საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, წყალგაყვანილობა, გაზიფიცირება და სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის მოსახლეობის მხარდაჭერის პროგრამები. სწორედ ეს მიმართულებები დაასახელეს პარტიის წევრებმა მთავარ პრიორიტეტებად. მცხეთის, დუშეთის, ყაზბეგისა და თიანეთის მაჟორიტარობის კანდიდატის შალვა კერესელიძის წარდგენისას მმართველი გუნდის წევრებმა ადგილობრივებს კიდევ ერთხელ მოუწოდეს მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებში მხარდაჭერისკენ. დუშეთი სწორედ ასეთი განათლებული, მებრძოლი და პატრიოტი ადამიანების ადგილია. დუშეთი და დუშეთში მცხოვრები ადამიანები ჯერ კიდევ ბევრი გამოწვევების წინაშე იმყოფებიან. მიუხედავად იმისა, რომ მუნიციპალიტეტში ქართული ოცნების ხელისუფლებამ ბევრი კარგი პროექტი განახორციელა, ბევრი კარგი საქმე გააკეთა, მე მგონი ყველა თანხმდებით, რომ სამწუხაროდ ჯერ კიდევ არსებობს გამოწვევები. დუშეთი გამორჩეულია ულამაზესი ხედებითა და უნიკალური სამზარეულოთი, რაც ტურიზმის განვითარებისთვის ნაყოფიერ ნიადაგს ქმნის და ამ მიმართულებით სახელმწიფო კიდევ უფრო მეტად გააგრძელებს ადგილობრივების მხარდაჭერას. ჩვენ გვჭირდება დღეს ძლიერი გლეხი, ჩვენ გვჭირდება დღეს ძლიერი სოფლის მეურნეობა, ძლიერი სოფლები, ძლიერი რაიონები, ძლიერი ქალაქებისთვის და ძლიერი ქვეყნისთვის, ერთად საქართველოს წარმატებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ დუშეთის ბიუჯეტი 2013 წლის შემდგომ 10 ჯერ არის გაზრდილი. იყო 2 მილიონი ლარი, დღეს არის 22 მილიონი ლარი. მაგრამ ეს მიუხედავად იმისა, რომ ნიშნავს მეტ გარემონტებულ სკოლას, საბავშვო ბაღს, ბევრ გზას, მაგრამ ეს არ არის საკმარისი და ამით არ უნდა იზომებოდეს მხოლოდ და მხოლოდ ამ ქვეყნის და ამ კუთხის წარმატება. ამ კუთხის წარმატება უნდა იზომებოდეს იმ მებრძოლი და მშრომელი ხალხის წარმატების, რომლებიც აქ ცხოვრობენ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ხალხი აქ დარჩეს და წარმატებულად იშრომოს, იღვაწოს თავისი ოჯახის და ქვეყნისთვის აქ. ეს არის მთავარი მიზანი. მთავარი მიზანია ეს, იმიტომ რომ ქართული ოცნების ყურადღების ცენტრში ყოველთვის იყო ადამიანი, მისი ღირსება და სამართლიანობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ახალგაზრდა ადამიანი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ მცხეთა თიანეთის რეგიონი იყოს ჩემპიონი საქართველოს რეგიონებს შორის. ამ რეგიონსაც ეს შეუძლია და ამ კაცსაც ამის გაკეთება შეუძლია. არ უნდა იყოს განსხვავება დუშეთში ცხოვრობს მთაში თუ თბილისში ადამიანი, ყველას უნდა ჰქონდეს შექმნილი შესაბამისი პირობები და გარემო. სწორედ ეს იყო მიზანი, როდესაც ჩვენ მიზნად დავისახეთ და განსაკუთრებული ყურადღება მაღალმთიან რეგიონებში განათლების კუთხით გავამახვილეთ და პრაქტიკულად რეაბილიტაცია ჩაუტარეთ პანსიონებს, ვაშენებთ ახალ სკოლებს. სწორედ ეს იყო მიზანი, როდესაც შარშან ჩვენ პრაქტიკულად 5 თვეში 2 ახალი მცირე ჰიდროელექტროსადგური ავაშენეთ. სწორედ ეს იყო მიზანი, როდესაც ჩვენ შევძელით მაღალმთიან რეგიონებში ინტერნეტიზაციის პროექტის განხორციელება. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ქალაქი დუშეთი გახდება ერთ-ერთი წარმატებული ქალაქი იმ ქალაქებს შორის, რომელიც საქართველოს რეგიონებში გვაქვს. ყაზბეგში, დუშეთსა და თიანეთში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის შალვა კერესელიძის წარდგენით მცხეთა თიანეთის რეგიონში მმართველმა გუნდმა კანდიდატების წარდგენა დაასრულა. ეს ლევან